საღოდამცველის ანგარიში მოხდა ადრეულ ასაკში ქორწინება და მისგან გამოწვეული პრობლემებიც. რა შენიშვნები და რეკომენდაციები აქვს აღნიშნული კუთხით? ნინო ლომჯარია სიუჟეტიდან გავიგებთ. სამი თვის ბავშვს ვატარებდი უნივერსიტეტში ყოველ დღე, სანამ დაუსწრებელ ფაკულტეტზე ვერ მოახერხე გადასვლა. მანანა ბოლქვაძე ჯერ კიდევ მერვე კლასში იყო, როცა დაინიშნეს და სკოლის დასრულებამდე მოიტაცეს. იხსენებს, რომ მაშინ ვერაცნობიერებდა რა ხდებოდა მის გარშემო. გათხოვების შემდეგ კი მთელ რიგ სირთულეებს წააწყდა, რომლისთვისაც, როგორც ამბობს, მზად არ იყო. 16 წლის ვიყავი, როცა უკვე გავთხოვდი და ანუ მთლიანი ოჯახში არსებული საქმიანობები, საქმეები, პასუხისმგებლობები გადმოვიდა ჩემზე, რისთვისაც საერთოდ არ ვიყავი მზად. არ ვიყავი მზად იმიტომ, რომ მე სწავლა მინდოდა. ადრეულ ასაკში ქორწინებაზე ისაუბრა სახალხო დამცველმა პარლამენტის წინაშე წარდგენილ ანგარიშში, სადაც წერია, რომ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს, სამართალდამცავ უწყებებსა და სოციალური მომსახურების სააგენტოს შორის კოორდინაცია ადრეულ ასაკში ქორწინების საქმეებთან დაკავშირებით სუსტია. სახალხო დამცველის აპარატმა 2017 წელს ადრეული ქორწინების 98 შემთხვევა შეისწავლა. გამოწვევად რჩება განათლების მიღმა დარჩენილი ბავშვების, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე, ადრეულ ასაკში დაქორწინებული და შრომაში ჩართული ბავშვების უფლებრივი მდგომარეობა. მიუხედავად იმისა, რომ 2017 წლის 1 იანვრიდან 18 წლამდე პირთა ქორწინების რეგისტრაცია იკრძალა, ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევები მაინც ფიქსირდება. მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ პრობლემის მოგვარების ერთ-ერთი კომპონენტი სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებაა. დემოკრატიის ინსტიტუტში მიიჩნევენ, რომ პროცესში შესაბამისი უწყებების ჩართულობის როლი უნდა გაიზარდოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ფაქტზე მოვახდინოთ რეაგირება, სწორედ ესეთი რეაგირება და საზოგადოების ხმა თავისთავად გამოიწვევს იმას, რომ უკვე საზოგადოება მიხვდება, რომ დაუშვათ ამას მხოლოდ კანონი კი არ არეგულირებს, მათ შორის საზოგადოებაც აპროტესტებს ადრეულ ქორწინებას. აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარეს მიაჩნია, რომ პრობლემის მოგვარება მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ მოქალაქეებში ცნობიერების დონე ამაღლდება, რაზეც ცოტნე ანანიძის მტკიცებით მმართველი გუნდი აქტიურად მუშაობს. ეს ის მიმართულება, რომელსაც მხოლოდ საკანონმდებლო რეგულაცია ვერ მოაგვარებს, ამას ჭირდება ძალიან მაღალი სამოქალაქო აქტივობა, განათლება ამ კუთხით. ჩვენ უნდა გავაკეთოთ საზოგადოებამ, სახელმწიფო ინსტიტუტმა, საგანმანათლებლო დაწესებულებებმა მაქსიმალური, რათა მოხდეს ახალგაზრდებში იმ ცნობიერების განმტკიცება, რომ სრულწლოვან ასაკამდე შეიკავონ თავი მსგავს ტიპის გადაწყვეტილებიდან. 2017 წლის იანვრიდან ძალაში შევიდა საკანონმდებლო ნორმა, რომლის მიხედვითაც 18 წლამდე მიუღწეველი პირები ვერც სასამართლოს ნებართვით დაქორწინდებიან. ამასთან საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით სრულწლოვანი პირის სქესობრივი კავშირი 16 წლამდე ასაკის პირთან ისჯება თავისუფლების აღკვეთით, 7-დან 9 წლამდე ვადით.